გამარჯობა, ნიკა ხარ? მე ნოდარი სასიამოვნოა. მიხარია რომ მოტოზე გადმოჯექი და მე მოტოვლოგებს ვაკეთებ. ხო. მაგარ ინდიანი ყავსა. ძალიან დიდი მადლობა, გაიხსნა. ბორჯოში მიდივარ, ხوار შემოგვიერთდები. ახლა? ხო. არა, ძაღლი პოსტზე დაგვიდი სახში და ყურადღება მოუჩიო, მადლობა. გაიხარე, გამიხარ და გაცნობა. კარგად. რა კარგი ინდიანია. ნიკას ინდიანი. Hello, მეგობრებო, როგორ ხართ? ეს ძალიან კარგი რაიდი გვაქვს. ესე იგი მივდივართ ბორჯომში. 4 რაიდერი ვარ. ჩემი ხალხი, ჩემი ძმები. 2 ჯიქსერი ლურჯიშავი, 1 650-იანი ნინძა. ხო და ესე იგი მიზეზი მოვიგონეთ. ეს ძალიან კარგია, რაღაც ფეიქ მიზეზებს რო ვიგონებთ, რომ ვითომ სადღაც წასვლას ვამთხოვთ. ნაბახუსებზე ბორჯომი მოგვინდა რა ძმებს. ძირითადი მარშრუტი ავტობანზე მოგვიწევს ალბათ. ყველაზე ლამაზი გზები ალბათ იგით არის, ალბათ კი არა და ბორჯომისკენ რო გადავუხვევთ, მერე არის და ბანზე კიდე ცოტა შავაჭერთ რა. და ამასთანავე რო გადავიღე, ბანზე რო საუბრობდი, ცოტა ცუდად ისმოდა ხმა და იმიტომ რომ მაღალ სიჩქარეზე კი მიყენია ეს ბუსუსები პეტლიჩკაზე ეგრეთ წოდებულზე, მაგრამ რაღაც მაინც უხეშად ისმის. ამიტომ ჩემ ქალქანს აგარიდებთ ეხლა ბანზე. რამე ესეთი თესლი შილ მუსიკა დავადოთ ეხლა ამას, ესე ბაიკის ხმებიც იყოს შიგადაშიგ. წავიდეთ ბორჯომისკენ, გავისეირნოთ. დიდი ხანია იქით არ ყოფილვარ. ვინი არც მოძურა მოიხსეთ რა ჯანდაბაჭი როგორ აღარ შევაწებე მაგრამ არ გამოვიდა არაფერი ოწევს ახლის ყიდვა ოპა რა სიგარეტი გადმოუვარდა სიგარეტი
შენ ჯობია დაურეკო და უთხრას გაჩერდეს პირველ რიგში, თორე სხვა ბევრი რაღაცას გადმოუვარდება. კიდე რამე ხო არ გაგძვრა? არა, ერთი რაღაც გავძრა. ვიცი რაც გაგძვრა. წამისვი რამეც. იმენა აუ, შენ გარწმუნდა. სიკვდილიანობა იყო დიდი. როგორ მოგორხიალობდა იცი შენი ჩათა? დიდი ქონდა დაგებული. ამ სარკეს მოუწა პატრონი. ესეთი რამე გიდახავს? ეს არის თანაბრად შემოტეხილი. აი ხო წინაზე ქონდა ეს რა. აუ, ვიცი რამდენივე ჩალიჩე? კარჩი აბეწებოთი ხო დავაწებე. მერე რო გაშრა სტეპლერით იმას ვქენი დავადნე პლასმას. ზემოდან გადავატარე მერე კიდე აბეწებო. მოვასუფთავე და მაინც გატყდა. რას აკეთებ? წყალსოსი ბაბაჯანი. ეს უბრალოდ წყალი არ არის. ბურჯომის წყალია, თბილი. აჰა. რომელიც გემოზე სუსპანერი არის. აი რო ვყიდულობ იმის და მასწავლია, მაგრამ თბილი არის, მაგრამ გემრიელი. ერთი ქართველი და სასარგებლო თვისებები, წყალი გამ. არა, ერთი ნოდარი, ქართველი და დანარჩენი რა არის ეს? სხვები. ანუ ისეთ ხალხს უხსნიან რა არის ეს, ვისაც ჯერ წყალი უნდა ახსნა რა არის. აშკარად კმაყოფილები არ იყვნენ რო დალიეს. არა, არც მე არ ვიყავი კმაყოფილი პრინციპში. ჯერ არის წყალი რომ მიწიდან ამოდის ჯერ მაგას უხსნიან, აიგენა მე რომ ამას აფოტო სასარგებლო თვისებები აქვს და კარგი რო არის მაგას უხსნიან მე. აჰა. ნოდარი თქვა რომ მეო ამაშიო მასტერი ვარო. აბა ვნახოთ. ოუ! ჩაჭედილი აქვს სპეციალურად. ისი. აუ! მა პროსტა რაზე გამოედო და ვერ დავამოვიდა. კიდე გვაგხურდა. ავიდა. ბიჭები არიან მუღამში. ეს არა ვახიდე განჯასობია. არა. ეხლა ესე იგი ბორჯომში აქ ყველა იქნებით ნამყოფი.
ამ ადგილას, მაგრამ ეხლა მე მინდა განახოთ ერთ ძალიან ლამაზი გასავლელი გზა, რომელიც აი ესე სიმწვანეში არის ჩაფლული და თან ბოლოს რო ვიყავი ძალიან კაი გზა იყო და ვნახოთ აბა აუ რა ხდება იქ ოღონდ აქედან გადადის მოკლედ აი სადგერში გზადის აი თუ ხართ ნამყოფი საბაგიროთი სადაც ადის გზა ბორჯომის პარკიდან იმ ადგილას ავდივართ ეხლა და ბარემ გავაგრძელებთ იქითკენ ცემისკენ და ჩამოვალთ წაღვერში ეს ისე უბრალოდ ავტობანის ეპიზოდი რო არ გამოსულიყო უბრალოდ და თან საინტერესო ადგილებიც რო გავიაროთ რა წინა ეპიზოდი იმედია მოგეწონათ იმედი მაქვს რომ ეგეთ ეპიზოდებს აღარ შემოგთავაზებთ მაგრამ აი თქვენი ყურადღება ეხლა ცოტა შოკი გქონდა ჩვენს ყველას მიღებული ესეთი წაქცევა რომ მოუვიდა ჩვენს მეგობარს ქეთოს მაგრამ თავარი რა რაც იქ მოხდა და შეიძლება თქვენც არ მიაქცეთ იმ მომენტში ყურადღება მეც არ მიმწევია როგორ იმუშავა ეკიპირება ჩაფუტმა სამუხლეებმა და სხვა კომპონენტებმა აი რამხელა მნიშვნელობა აქვს ეკიპირებას დღეს ქეთო ჩვეულებრივად ზის ისევ ბაიგზე და თითქოს არც არაფერი მომხდარა ასე რომ აუცილებლად შეიძინეთ ხარისხიანი ეკიპირება მეგობრებო აი ესეთ ლამაზ ადგილას ამოვედით ოღონდ არ გაგვიწმინდებოდეს ეხლა და რა ვიცი რა და კიდე იმის თქმა მინდოდა ბევრი ვიფიქრე და კომენტარებიც დამიწერეთ სხვათა შორის ისაც დიდი მადლობა რომ მეხმიანებით ხოლმე 2000 გამომწერზე წავალ მოკლედ სასაფლაოზე დავრჩები ღამე იქ გარვით და მალე ავიდეთ მოდი ამავიწლა რომ გზა მარტო მე ვიცი აქეთკე საკაიფოდ გრილა ხოდა მეგობრებო იმას ვამბობდი 2000 გამომწერზე უნდა ავიდეთ მალე რომ ეგეთი იდიოტობა გავაკეთო ძალიან მიყვარს ბორჯომი აი განსაკუთრებით ეს ადგილები ბორჯომიდან წაღვერამდე აი ეს ზემო მხრიდან აგრესია ძალიან ბევრი წლის წინ რაღაც სამსახურის გამო მომიწია აქეთკენ გადმოცხოვრება დაახლოებით 6 თვე ვიცხოვრე ბორჯომში და ძალიან ბევრი კარგი მეგობარი მყავს ბორჯომიდან ბაიკერები რომელთაც მოვიკითხავ სახელებს არ ჩამოვთვლი ეხლა მაგრამ ვინმე არ გამოვრჩეს თუ რომელიმე მიყურებთ ერთი ვიცი რომ მიყურებს ყველას მოგეკითხავთ მოკლედ მეგობრებო, კაი ხალხი, ძმურად მიმიღეს, ძალიან ჯიგრები ხართ. ესა, ესე იგი ლამაზი სოფელი სადგერი, ნახეთ რა ლამაზია გამწვანებული მინდვრები და ეს ახალი გაფოთლილი ხეები მაგრად ასწორებს. როგორ ჩანს გზას აკეთებენ და სუდროს მოგვიწია მოსვლა რა. მახსოვს რომ ცხოვრობდი ბორჯომში, აქ აუ რა ლამაზია. აქ ამოდიოდით ხოლმე მეგობრები რომ ჩვენი სკილები გაგვეუმჯობესებია და ესე ეხა ცუდი გზა არის ბევრად. მაშინ კარგი გზა იყო და აქ ვამოვავდით მოსახლეებს. რა ლამაზია. აქ გზასთან ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ. დიაში, იმიტომ რომ ახლა ყველგან ხრეში ყრია და ჩემმა გამომწერებმა თუ არა სხვა ვინიცით აბა რამდენიც მე ხრეშზე მაგ ნასაუბრები თქვენთან რომ ყველაზე საშიში არის მე მგონი ყინულზე მეტად საშიშია ხრეშზე სიარული. ამიტომ მეც აღარ ვიქაქანებ ახლა ამ ეპიზოდში უბრალოდ კონკრეტულად ამ ადგილზე გეტყვით რომ აქაც ხრეში ყრია და ფრთხილად ვიყოთ. როცა ესე ლამაზ ადგილას მივდივარ რა გინდა
აქ ვერაო. ესე როგორ ავიდეთ. ავედით. ალბათ ეს ხო მაგარ ადგილად წამოგიყვანეთ. ხო მაგარ ადგილად წამოგიყვანეთ. აუ როგორი გამწვანებულია რა მაგარია აი ახლა გავკოტრიალდებოდი ვაფშე არ მინდა წასვლა. ძალიან ლამაზია. კიდე ლამაზია აი გადმოხურული ხეები არის და გზაზე და კაი მოსახვევი. იმენად ყუპები არიან, ხო? ვენტილატორი ორივე ერთად ჩართო. წავედით. წავა. ხო, აშკარად კიდე წინა. ამ გზაზე მეც არასდროს ყოფილი ვარ და საინტერესო ახალი გამოცდილება. აუ რა ლამაზია. მე მგონი ნენელა გული ედვენჩერისკენ მიმიწევს ესეთ გზებზე რო დავდივარ. ნახე ხამაზე ლამაზი რა არის. ვაიც რუკა რო ნახოთ. სად მივდივართ? ცემი. და ცემიდან ჩავართ წაღვერში. სამაგიეროდ ლამაზი ბუნებაა. ხო მივდივართ მარცხნი. მადლობა. ეს მიგვასწავლის თორე რა გზებით წამოვედით ვეცდაც არასდროს არ ვარ აქ ნავყოფია. რო ვიძახი ამდენი ხანი ბორჯომში ვცხოვრობდი თქო ესა კაი ადგილი დაგათვალიერებია თქო ეს არ მიგულისხმია ხალხო. აქ ვეთ შემთხვევით მოხდე ახლა გზებს აკეთებდნენ და გადმოგვისროლეს აკეთებარეს. არც დროებითი ნიშნები არის რომ აი იქით გააგრძელე გზა რომ თავარი გზიდან რო გადამიყვანე ან რამე იყოს. აი ხალხი გვეხმარება და კიდევ ისა Google Map-ი თორე საინტერესო თავგადასავალია. ძალიან ცუდი რომ ინსტა დამიჯდა. არა და ესეთი ადგილების ფრთხილად წინა ტორმს არ დაარტყა. მე მგონი გამოვედით სამშვიდობოს. ეგ არის ეგ ვიცან. ეგრევე ვიცან სხვათაშორის. ეხლა ვფიქრობ რამდენად გაუწია რეკომენდაცია წამოსვლას. ტრითებით და სპორტებით ნაკლებად გაუწევ რეკომენდაციას ახლა. ედვენჩერით ვინც მოძრაობთ, პრინციპში კი შეგიძლიათ ესეთ გზებზე იზიაროთ, მაგრამ აი ჩვენთვის ცოტა სტრითებისთვის და სპორტებისთვის ცოტა ვერ არის ისეთი კაი გზა. ამიტომ ჯერჯერობით სანამ ამ გზას არ დააგებენ და არ ვიცი როდის დააგებენ, დიდად ვერ გაუწევ რეკომენდაციას. მაგრამ თავის მხრივ ლამაზი იყო ეს სოფელში რო გადაუხვიეთ და მეთანხმები და კადრებს
კადრებსაც ნახავდით. კარგი ადგილებია. არა, აქ ძალიან კაი გზა იყო. ძალიან კაი გზა იყო აქ მახსოვს. წაღვერთან მივალთ ახლა დაახლოებით. გამოვედით. კი, მარცხნივ წავიდეთ ახლა. დაბლა. შევ აქედან დავე. აქ ესე დარცხრეშები არაფერი. მაგრამ აუ რა სუფთა ჰაერი შემოდის ვიცა რა აი მოსახლეობია ამ გვირაბში ძროხები წვანა ხოლმე მithomate ზაფხულში რა საერთოდ არ ჩანს თან განათებული არაა ბევრი ილეწება ხოლმე სხვათა შორის მანქანითაც ბაიკითაც მოკლედ ყველაფერში დამიჯდა ელემენტი და ბოლო 13%-იანი არის ახლა ინსტა და იმედია ცოტა ხანს გამიქაჩავს და გადავიღებთ რამეს აა 4 GoPro-s ელემენტი, 2 Insta-s ელემენტი დაჯდა რა იყო. აი ესეთი წვალება გვიწევს მეგობრებო. მოტოლოგების გადასაღებად. თქვენ კიდე ერთი თხოვნა გვაქვს მხოლოდ. არხი გამოიწერო. აი დააჭირეთ subscribe buttons. ხო. ეხა კიდე ერთი რაღაცის მინდოდა მეთქვა რა. ინტერკომი დაცვის კომპონენტებში არის გასაყვანი რა. მას ეხა გეტყვით რატო ამბობ რა. როცა ერთ-ერთი რაიდერი მიდის წინ და მეში თუ არის დაკავშირებული ყველა. წარმოიდგინეთ რამხელა კომფორტი არის, როცა წინა რაიდერი უკანა რაიდერს აფრთხილებს საფრთხის შესახებ რა. აი ეხლა ამ წუთასაც გულო მიდიოდა წინ და მოსახვევში რო ქვიშა ეყარა თქვა და შემდეგ ანუ მე ყველა არა ვარ დაკავშირებული. მე უკან მოვდიოდი და შესაბამისად ჩემსაც ვანიშნე რომ ფრთხილად წინ ხრეშია. აი ესეთი კაი რაღაც არის ინტერკომი და მე რეკომენდაციას უწევ კი არა და დაცვის კომპონენტად განვიხილავ. კომფორტს რო თავი დავანებოთ რა. აი ესეთი ლამაზი ტური გამოგვივიდა, ეხლა მივალთ საათმე გამოვიყვებებით. მოლოდინად გამიწყდა ვიდეოს გადაღება. გეტყვით რომ მალე ავალთ უკვე 2000 გამომწერზე სისულელეების გაკეთებას ვაპირებ 2000 გამომწერზე ამიტომ არ დაგეზაროთ გამოიწერეთ ეს არხი და შევხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოში ახალი ჩილაუთებით და ამბებით გიტოვებთ ამ ლამაზ კადრებს არ ვიცი სადამდე ჩავიწერ და გაერთეთ მოკლედ და აუცილებლად შემდეგი ეპიზოდიც მალე იქნება. დროებით